ჩიეთ შავთეთრი ან ფერადი ფოტო. იწყება ფერადი ფოტოს გადაღება. ფოტო 1. ფოტო 2. ფოტო 3. ფოტო 4. ფოტო 5. მეექვსეს ფოტოს გადაღებამდე გაცნობებთ, რომ smartphone უერთდება საქველმოქმედო აქციას Ice Bucket Challenge. ახლა გადმოგესხმევათ წყალი. თქვენი ფოტო მუშავდება. ფოტოს მისაღებად გთხოვთ დააჭიროთ თითი თქვენს უკან მდებარე ღილაკს. გთხოვთ სანამ ფოტოს გადავიღებდეთ, ფოტოსენსორის გასასწორებლად ერთხელ დატრიალდეთ კამერის წინ. გთხოვთ ერთხელ დატრიალდეთ კამერის წინ. ფოტოსენსორი გასწორებულია. თქვენ ავტომატურად იღებთ მონაწილეობას გათამაშებაში ჯამთელი ცხოვრების წესი. გთხოვთ დაჭიმოთ კუნთები და გადაიღოთ ერთი ფოტო. გთხოვთ დაჭიმოთ კუნთები. წითელი თვალის თავიდან ასაცილებლად 10 წამის განმავლობაში გთხოვთ თვალი არ დაახამხამოთ. 10 9 8 7 6 5 გამარჯობა. გმადლობთ, რომ სარგებლობთ smartphone-ის ფოტოსესიით. ფოტოგრაფიის 60 წლის იუბილესთან დაკავშირებით დღევანდელი ფოტოსესია უფასოა. აპარატში დამონტაჟებულია ახალი თაობის ფოტოობიექტივი, რომელიც შეიცავს მაგნიტს. თქვენივე უსაფრთხოებისთვის გთხოვთ ლითონის ნივთები დააწყოთ სკამზე. თვალის წითლად გამოჩენის თავიდან ასაცილებლად ფოტოს გადაღებამდე გთხოვთ სამჯერ დაახამხამოთ თვალი. გთხოვთ სამჯერ დაახამხამოთ თვალი. ფოტო იბეჭდება. გთხოვთ ფოტოს მისაღებად დააჭიროთ თქვენს უკან მდებარე ღილაკს. ფოტო იბეჭდება. გთხოვთ ფოტოს მიღებისთვის დააჭირეთ უკანა ღილაკს. ფოტო იბეჭდება. გთხოვთ ფოტოს მიღებისთვის დააჭირეთ უკანა ღილაკს. ეგ წინაა, ბიჭო. ფოტოს ღირებულება 18 ლარი და 65 თეთრი. გთხოვთ გადაიხადოთ სალაროში, წინააღმდეგ შემთხვევაში დაგეგისტრებათ ადმინისტრაციული ჯარიმა. ეს არის ფარული კამერა TV11.